გამომშვიდობის. გამარჯობათ აკო და გამარჯობათ, გამარჯობათ. როგორ ხართ? როგორ განწყობაზე ხართ? კარგად ვარ. მიხარია რომ თქვენთან ვარ და ყველაფერს კარგს და ლამაზ გისურვებ. მეც ასევე. თქვენს ჰოლდინგს და არ დაიდა. დიდი მადლობები. ესე იგი, რამოდენიმე სიმღერა ჟღერს ჩვენი თქვენი ჩვენს ტალღაზე, როგორც მივხვდი, ახალი სიმღერა შეიქმნა, რომლითაც გვესტუმრეთ და ცოცხალი შესრულებაც გვექნება. ხო, აი, გიტარას ვხედავ მე. ძალიან კარგი. რა ხდება ახლა თქვენსკენ საინტერესო მითხარით? რით გაგვახარებთ? რა ვიცი, რამე განსაკუთრებული არ ხდება ის, რაც ახლა შეიძლება ითქვას, რომ მე ვიხარია და მე როგორც თელავერ, თელავში ახლა ჩემ მეგობარი ნიკუშა შველიძე. დიახ, ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან. გავ სპექტალს. სველია, სველია სამანი. და ამ სპექტაკლის რაღაც ნაწილის მუსიკალურად გაფორმება ხდება ალბათ. ანუ ეს არის მერე რა რომ სველია, სველია სამანი. თუ ეს ხო? ლაშასი. დიახ. კი. დიახ. ხაბუკაშვილის პიესა. კი ბატონო. ну რაღაც სხვა ну ალბათ ამას ახლა იკუშა გადაწყვეტს როგორ უნდა და მუსიკალურად და ჩემი სიმღერების რაღაც ნაწყვეტები თუ მელოდიებით ეს თეატრ სპექტაკლი რაღაცნაირად შეივსება და უნდა გაფორმდება ხო როგორც მივხვდი ძალიან კარგი ხოთ რა იქნება და როგორი გამო იმედია რომ ყველაფერი კარგად უნდა იყოს სიმღერებს რა შეეხება სიმღერებს მოგიტანეთ ახლა ერთი იწერება ახალი სიმღერები ერთი ახალი სიმღერა რომელიც ნახოთ როგორ მიიღებთ თქვენ როგორ მიიღებს ნუ თავარი არის ჩვენი მსმენელი კი ბატონო ჩვენ უკვე მივიღეთ ჩათვალით იმიტომ რომ დღეს დაპრემიერდება და ცოცხლად რომელ სიმღერას შეგვისრულებთ მე ჯერ ლაივში შევასრულოთ სიმღერა და შემდეგ დავაპრემიერებთ ახალი სიმღერა ძალიან მინდა რომ მე გავიხსენო მიშა კოშკაძე რა მიშა კოშკაძე ეს გაზაფხულს ვეღარ დაესრო და მუშა კოშკაძე ჩემი მეგობარი იყო, ჩვენი მეგობარი იყო. გორის და სულია საქართველოს მარტო უნიჭერესი და მასაც უმაგრესი ადამიანი იყო და თუ რამე ტიტული არსებობს ამ ბიჭს და ამ კაცს ჰქონდა და ჩვენ ყველას გვახსოვს და თქვენი რადიოს ვერჩი დგომით მინდა რომ მე მიშას ჩემი სიმღერით მოვეფერე. ფათი შორის ჟღერდა მისი სიმღერები, გსტუმრობდა, სტუმრობდა არ დაიდარდოს და მეც ასევე როგორც ბევრი ადამიანს დარწმუნებული ვარ, დამწყდა გული. ჩვენმა რადიო მსმენელებმა მოისმინეს, დარწმუნებული ვარ, ისე ამოვნეს. და ეხლა ჩვენ შეგვიძლია უკვე ვისაუბროთ აი ახალ სიმღერაზე, რომელსაც დღეს ექსკლუზივის სახით ესტუმრეთ ჩვენ სტალღას, ეს გახავთ სიმღერა მზესთან, ხო? ხო, ხსდები. ეს არის. კი ბატონო, აი მზესთან რა ხდება, აბა მზესთან. მზესთან ხო? და იქნება და აი ამ სიმღერის ისტორია მაინც მოუყვეთ არა? მზესთან, კარგი. აუ ამ სიმღერას იცი როგორი ისტორია? აბა როგორი ისტორია? რა, ეხლა აი როგორ მოგიყვე, მაშინ თავიდან ბოლომდე უნდა მოგიყვე რა. თან ეს სიმღერა როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეხლა დაიწერა, ხო? მასია წელს დაიწერა გაზაფხულზე და მალევე, ანუ აი ესეთი ცხელი ესტუმრა ჩვენს გადაცემას, ჩვენს ტალღას. კი ბატონო. კარგი, რომელ სტუდიაში თანამშრომლობთ ხოლმე, ანუ ისე ქვეყნის არანჟირება? ეგუთის არანჟირება ზურა მახნიაშვილის. კაცი რომელიც მე ძალიან მიყვარს და თავისი არამხოლოდ იმიტომ რომ მაგარი პროფესიონალია და დიდი მუსიკოსია, კიდე ძალიან ერთგული კაცია რა, იმას რასაც აკეთებს. ხო, ერთგულება საერთოდ და ადამიანობა მთავარია, ნებისმიერ პროფესიაში. ბოლომდე იხარჯება და ამისთვის მე ზურას დიდ მადლობას უხდი რა და მე ამ ადამიანთან მეგობრობ, ვახლობლობ, თუ რამე სიმღერას წერ, მასთან მივდივარ და ну მე ამ კაცის მიჯერა, იმიტომ რომ შეიძლება ზურვარ ვარ შემხედრო და ესეთ სიტუაციაში საერთოდ ამ სიმღერების არანჟირებაზე არ მეფიქრა, იმიტომ რა თუ ადამიანთან არ მეგობრობ, მე მასთან ვერაფერს ვერ ვაკეთებ, ვერც არანჟირებას, ვერც ზღვინოს ვერ ვსვავ და საერთოდ ვერც ჩემ პრობლემებს ვერ უყვები რა და ამიტომ ზურას გეთანხმებით. კი, მე კიდე საერთოდ აი თუ ადამიანი პიროვნულად არ მომწონს, ვერც მის სიმღერას მოვისმენ და ვერც შევიყვარებ შესაბამისად. Ну, ხო, თავარი მაინც ალბათ ერთგულება, მეგობრობა, ადამიანობა და შემდეგ არის უკვე ის სხვა დანარჩენი. კიდე რა მინდა ციტატა თქვა, რომ როცა მე ამ სიმღერას წერდი, ამ სიმღერის ჩაწერაში ჩემ ამეგობრო ადამიანებმა რაღაც თავიანთ სიტყვოდა სიყვარული ჩადეს ამ სიმღერაში და ამ ადამიანებს უხდი ახლა მადლობას მე ახლა გვარები და სახელები. თუ გინდა ჩამოთვალოთ არა ეს პრობლემა. არა, ზედმეტი, უბრალოდ მე მათ მადლობას უხდი რომ ისინი ჩემ გვერდში დადგნენ და მე ეს სიმღერა ასე ვთქვათ. დიახ. ჩავწერე ზუსტად ისე როგორც მე მინდოდა. ესე იგი ზურა მახნიაშვილთან ჩაიწერა სიმღერა, მუსიკა ტექსტი გეკუთვნით თქვენ. კი. და ექსკლუზივი ეკუთვნის არ დაიდარდოს. ექსკლუზივი ეკუთვნის არ დაიდარდოს, მადლობა არ დაიდარდოს. მადლობა თქვენ მომდანებისთვის, მე მინდა წარმატებები გისურვოთ და იმედი მაქვს შეიძლება გაგვახარებთ თქვენი ახალ-ახალი სიმღერებით.